Folkloris სახელმწიფო ცენტრში აფხაზური ცეკვის სამდღიანი მასტერკლასი მიმდინარეობს. Აღნიშნულ კურსს აფხაზეთის ანსამბლ შარათიმის მოცეკვავეები და ქორეოგრაფები უძღვებიან. Ღონისძიებაში 75 ქორეოგრაფ ქორეოლოგი და მოცეკვავე მონაწილეობს. Იდეის ავტორთა განმარტებით მასტერკლასის ძირითადი მიზანია აფხაზური ცეკვის სიღრმისეული შესწავლა როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული მიმართულებით, ასევე მისი პოპულარიზაცია ახალგაზრდებში. Როგორც ცნობილია, მასტერკლასის დასრულების შემდეგ ღონისძიების მონაწილეებს სერტიფიკატები გადაეცემათ. Folklori centris sa concertul darbași uge. Mă urătghea, imarteba abhazuri cecuis masterclase bi, picrot romesari salien sa ciro proiecti, vina idan proiecti em sahureba, mocecovo ebistui sunt narcioe bi samaglebas, abhazuri cecuis prosihmise ulce sau las. Masterclase sunt zgobi în zalen magalidonis profesionale, biro medis folklori centra muicuia, special rotam proiecti stuis. Masterclase bi gagzeleba summit rizgamalobași, da munacele eu samuzat hudmetim smeneli. Es proiecti, hovățele urhasiat satare, smina idan. Ჩვენ მიგვაჩნია რომ ესეთი მასტერკლასების ჩატარება არის ძალიან მნიშვნელოვანი განსაკუთრებით რეგიონებში რომ ამაღლდეს ქორეოგრაფიული ანსამბლების შემოქმედებითი დონე და მე მინდა წარმატება ვუსურვო ამ მასტერკლასებში მონაწილე თითოეულ მსმენელს. Ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრმა გადაწყვიტა რომ ჩაეტარებია და მიეწვნა ერთი დღე აფხაზური ცეკვებისთვის და სადაც მომიწვიეს მე ვარ აფხაზეთიდან ცეკვავდი აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლ შარატინში წლების განმავლობაში. Შემდგომ უკვე ქართულ სახელმწიფო ანსამბლში ცეკვავდი და მომიწვიეს რომ ჩამეტარებია მასტერკლასი და მენახა ის აფხაზური მოძრაობებიც რაც არის სინამდვილეში როგორც არის მართალი მოძრაობები და სწორი მოძრაობები. გუშინ დაიწყო აფხაზური ცეკვების მასტერკლასი. ჩვენმა მასტერებმა ნამდვილად ძალიან კარგი ცოდნა გადმოგცეს და გრძელდება მასტერკლასების ეს კვირეული. Საინტერესო მოძრაობები, საინტერესო სპეციფიკით გამორჩეული და მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ და საბოლოო ჯამში კარგ ცოდნას მივიღებ აღნიშნული მასტერკლასებიდან. გავიცანეთ აფხაზური ცეკვის ძირძველ შესრულებას. Ძალიან მიხარია რომ დღესაც აგვიმყოფებით და მოგოდინები დღესაც ძალიან დიდი მაქვს, იმიტომ რომ აფხაზური ცეკვა და ზოგადად აფხაზიერი არის ჩვენი ქვეყნის განუყოფელი ნაწილი და ამ ცეკვის უფრო ახლოს გაცნობა და იმ კულტურის, იმ ხალხის უფრო ახლოს გაცნობა ჩემთვის კიდე დიდი პატივია და მოხარული ვარო დღეს აგვიმყოფებით.